კოლეგა, ადვოკატია. ძალიან დადებითად ხასიათდება ეს პიროვნება თავისი ბიოგრაფიით. იგი არის 4 მცირეწლოვანი შვილის მამა. არის ომის ვეტერანი, მონაწილეობდა აფხაზეთის და ასევე სამმართველოს კონფლიქტში. და ამჟამად არის მეწევა საადვოკატო საქმიანობას 2012 წლის 19 აგვისტოს იმყოფებოდა ქართული ოცნების აქციაზე ქალაქ რუსთავში. რა დროსაც აქციის დასრულებისას დაიწყო კონკურსი წვივა და მის მეგობართან ერთად ის შეეფარა ესე ვთქვათ იქვე არსებულ ელდეპოს რა ქვია მაგას სახინკლე ხო და მათი ყოფნის პერიოდში ალბათ მანდ შეუკვეთეს კიდევაც სახინკლეს შემოვიდა რამოდენიმე ახალგაზრდა ერთ-ერთი იყო ესე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის მაისურში რომელიც ესე ვთქვათ გამოირჩეოდა თავისი გამოწვევი როგორც თვითონ ამბობს გამოწვევი ქმედებებით საქციელით და ასე ვთქვათ გარკვეული ასე ვთქვათ გარკვეული დაპირისპირებაც კი მოვიდა იქ და ყოფ ასე ვთქვათ პერსონალთან და ის მოითხოვდა რომ რომელიც შეკვეთას აძლევდნენ დროზე გაეკეთებათ იმიტომ რომ დროზე მიიღოთ ეს შეკვეთა იმის გამო რომ ეს ვერ ხედავდნენ როგორ ვის მაისურში იყო გამოწყობილი და რაღაც ამგვარად და ეს კახაბი როდესაც დაინახე ეს ყველაფერი თავის ბუნებით არის სამართლიანი პიროვნებაა და უთხრა რომ ცოტა წესრიგი დაიცავიო მე ჩვენც აქ ვზევართო და უთხრა რომ ეს მაისური გაიხადეო გადიგარეთო გაიხადეო და შემოგზავნე ისე უკან ნუ წესიერად მოიქეციო რა ეს ადამიანი გავიდა მართლაც და გარედან აგრძელებდა თავის პროვოკაციულ ქმედებებს ამას ხელით ანიშნებდა რომ გამოსულიყო და ასე შემდეგ და ეს არ გავიდა ჩვენ გააგრძელეს უფრო არც მიუქცევია ყურადღება და უკვე რამოდენიმე გარკვეული დროის შემდეგ 1 საათის შემდეგ ამასთან მიდის პოლიციის თანამშრომელი და თხოვს პირადობის მოწმობას ვან გადასცე პირადობის მოწმობა თუ რასთან დაკავშირებით ხო ჯერ არ განუმარტავთ მისთვის და რამოდენიმე საათის განმავლობაში ეს კახას ჰქონდა შეზღუდული ეს ვთქვათ თავისუფლება და მიმდინარეობდა მსჯელობა იმასთან დაკავშირებით როგორ მოქცეულიყვნენ დაეკავებინათ არ დაეკავებინათ თუ როგორ ხო იქ არის კი არ ვიცი მანქანაში იყო თუ გარეთ არის უკვე და საბოლოო ჯამში გადაწყდა რომ დაკავებული ყოფილიყო და შუაღამისას უკვე გადაყვანილი იქნა დროებით მოთავსების იზოლატორში შემდეგ უკვე რუსთავის საქალაქო სასამართლოს მიერ მოსამართლეებს ეკატერინე პართენიშვილი შეეფარდა ადმინისტრაციული პატიმრობა 90 დღით ეს არის მაქსიმალური ვადა თუ სასჯელის ასე ვთქვათ ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის მაქსიმალური სასჯელია რა ეს რო შევადაროთ სისხლის სამართალში წარმოედგინეთ უოდო თავისუფლების საქმე დაახლოებით ესეთი პარალელურად რო გავალოთ რა ეს ადმინისტრაციული სამართალდარღვევისათვის 90 დღით პატიმრობა ეს აშკარად ჩანს რომ აქ არის აშკარად პოლიტიკური ნიშნით მიმდინარეობს ამ ადამიანის დევნა 20-ში უკვე იყო ეს 8 საათი დილის თელეგრამი ვეულოდებოდი მეუღლეს და რო არ გამოჩნდა, ნუ მივხვდი უკვე რომ რაღაც პრობლემა ქონდა, იმიტომ რომ არასდროს ესეთი შემთხვევა არ ყოფილა რომ ოჯახში არ მოსულიყოს. ნუ გავუცხადეთ მე ნუ გავარკვე რომ იყო რუსთავში დაკავებული და ჩავაკითხეთ და არ გაჩერდი ერთი სუთი. სასამართლო პროცესზე რაც მე მოვისმინე მეუღლესთან შეხვედრის საშუალება რა თქმა უნდა არ მქონდა და რაც მოვისმინე სასამართლოზე რომ რაღაცა ელემენტარული რაღაცით გაუგებრობა იყო არავითარი სერიოზული რო ვთქვა რომ აი რაღაც სერიოზული ფორმა ქონდა ან თუ გინ შეკამათება ესეც არაფერი ყოფილა ნუ ჩემი მეუღლით არასაც რაც კიდე მოვისმინე ვისთანაც იყო ნათესავთან ერთად და ის ეძახს რომ საერთოდ არაფერი აი საერთოდ არაფერი აყოფილა პრაქტიკულად დარჩენილი ვართ ბედის წინაბარ არანაირი შემოსავალი ვერამე ვერაფრით ვერ გვეხმარება ესეთი ცხოვრება ვერც ვერავინ დაგვეხმარება ვერც ვერავის დავალდებული ჩვენ ისეთი მუშაობა ქონდა რომ ნამდვილად ხა პატარა შეკამათებას კი მოვკარეთ რომ ყური ხა მას რა მოხდა როგორ ნამდვილად ხა ვიდრე მაგ პოლიცია დაკითხვას დაგვიყვება არა ესე წაკამათი გარეთ გავიდნენ და მე ხო გარეთ იყვნენ მე და უკვე რა მოხდა ჩვენ ქონდა გადაარბენა საგიჟეთი ნამდვილად ვერ მივაქციეთ ყურადღება რა მოხდა და რა თან გვიანი რამ იყო ხო თან გვიანი სამსაათი ყოფილა დიახ ეს თქვენ მსახურებოდით ამ ადამიანს? პირადად მე ვმსახურებოდი, მაგრამ ახლა მე რომ მოძრაობდი, ვერ გეტყვი რა. ეს მსახურება 15 მაგიდას. ხო და ნამდვილად ანუ კონკრეტულად არ შეესწრებათ რა მოხდა.
არა, იმიტომ რომ მოძრაობაში ვიყავ და დაცემა რამე ეგეთი რამე მსგავსი აყო. არა, სამნი შევედით ელდეპოში. იქ რა თქმა უნდა ხალხიც ბევრი იყო, ეს სველი ხალხი რა თქმა უნდა. დავჯექით, რამდენხანს ვჯექით, ვერ გეტყვით, დავლიეთ, პივას დავლიეთ, ცოტა არაკის დავლიეთ. გამოსვლას უაპირებდით, ავდექით ზეზე, ეს ფულიც გადავიხადეთ. კახა უცბად მიუბრუნდა. გოგო და ბიჭი შემოვიდნენ. ეს ბიჭი ჩაცმული იყო ამ ნაცმოძრაობის ფორმით და წითელი ქუდი ეხურა. როგორც აღდომის კვერცხი ეგრე განსხვავდებოდა ყველგან. კახამ უთხრა, ბიჭო, ზუსტად არ მახსოვს, ძმაო უთხრა, ბიჭო უთხრა, ეს არ მახსოვს მე ზუსტად. დღეს მაინც არ ჩაგეცვა ხომ შეიძლებოდა. ამან გაიკვირვა და სხვადასხვანაირი ტონით მიმართა, რომ შენ ვინ გეკითხება, შენ მე შეურაცხყოფას მაყენებ და ახლა პატრონს უნდა გამოვუძახო და გარეთ გავარდა. მეტი არაფერი არ ყოფილა. ამ სიტყვების დავწერილი პატრული უცბად გაჩნდა. სად ეყოს პატრული იქ მე არ ვიცი. უცბად გაჩნდა. სიტყვების შეურაცხყოფა არაფერი არ. არაფერი აბსოლუტურად მე პატრულს გავესაუბრე თვითონ. მე არ უარყოფ რომ ვიყავით დასვენებისა და პატრულს ვესაუბრე. პატრულმა უთხრა არაფერი დანაშაული არ არის და კახა თვითონ ადვოკატია. კახამ თქვა არაფერი არ იქნება რა არისო კაც. პატრულს თვითონაც დაელაპარაკა. პატრულმა მოგითხრა რომ არაფერი არ არის, რაღაცა გამოგვიძახეს, უნდა დაფიქსირდეს. უთხრა რომ უნდა წამოვიდნენ და რომ გავატაროთ იქ და დაწერო რაღაც ახსნა განმარტებას ავიდა რაღაცა და მე პატრულს უთხრა მაშინ ჩვენს წამოვალთ. და იქიდან ერთად წამოვალთ ყველა. არა, თქვენ საჭირო არ ახართ ამასობაში ისინი ჩასვეს მანქანაში ის ორი და კახასაც უთხრეს დავძამდით. მე მეთქეს არაფერი არ არის, არაფერი საგანგაშო არ არის, მივიყვანთ ოქრენ შედგება და გამოვუშვებთ უკან. ფერვერქენი დილა გათენდა და თვითონ გადმომირეკეს, ალბათ იქიდან და არეკინეს, რა ვიცი, მეც დაურეკე დილაზე მე ყველამ გაიგო და წავედით 11 საათზე დანიშნა სასამართლო. გადაიდო სასამართლო 3 საათით. დაველოდეთ 3 საათს, 3 საათზე სასამართლო ჩატარდა. მე არ შემიშვეს სასამართლოზე, მეთქვა შენ მოწმის სახით აიკითხები გარეთ. ანუ გარეთ ვიყავი. მე გამოვიდა თვითონ იქ ყოფი პოლიციონერი და მითხრა რომ თქვენ აღარ ხართ საჭიროდ დაკითხვისთვის, შეგიძლიათ შევძანდოთ. რომ შევედი უკვე მოსამართლე გასული იყო განაჩენის გამოსატანად.